ბატონ სოზარ სუბარია, ჩემი შემდეგი სტუმარი. ბატონ სოზარ, პირველ რიგში მინდა გკითხოთ გიგა ბოკერიას საქმესთან დაკავშირებით. მოგესალმებით, მოესალმები მაყურებელს და სანამ გკითხავთ, რა უბრალოდ არ შემიძლია ამაზე რეაქცია არ გავაკეთო, აი ბოლო წუთებში რაც ხდებოდა, აი თითქოს ყოველჯერზე ისეა, რომ აი შეუძლებელია კიდე რამე გაგაოცოს ნაციონალურმა მოძრაობამ, მისი ყველა განშტობით ერთნი არიან და ყოველჯერზე მაინც გაუგნებული ვარ. ახლა რასაც ეს ადამიანი ლაპარაკობდა, აი მართლა გასულია ყველანაირი ლოგიკიდან. ადამიანი, რომელმაც დაუშვა, რომ ადამიანი შეიძლება მომკვდარიყო. კარგად მესმის, რომ თავის კოლეგებზე აი ყველა უბედურება გაუხარდება პარლამენტარებზე, ეკითხებოდით თქვენ, მაგრამ იქ იყო პარლამენტის ორი თანამშრომელი, მათ შორის ერთი ფოტოგრაფი, მეორე თანამშრომელი, რომელიც ერთ-ერთი ძლივს გადარჩა, აღმოჩნდა, რომ ისედაც გარკვეული დაავადება იმ ადამიანს აქვს, რომ მართლა ძლივს გადარჩა მისი სიცოცხლე და რამეოდენობის სინანული ქონდეს კი არა, ლაპარაკობს იმაზე, რომ საერთოდ რა მუხლია და რა კვალიფიკაციაა და რატო არ უკვირთ, რომ კვლევლობის ცდელობით არ აღიძრა საქმე და მეორეც, როცა ლაპარაკობს ქიმიურ შეტევაზე და ასახელებს ასაც და ასახელებს თქვა სხვა მაგალითებს, სადამ ჰუსეინს, რატო არ ახსენა სკრიპალი, როცა ინდივიდუალურად ერთ-ერთზე იყო ასეთი ქიმიური შეტევა, რატო არ ახსენა ლიტვინენკო, იმიტომ რომ ზუსტად მსგავს ფაქტთან მქონდა ახლა საქმე და უფრო განგზობითთან, იმიტომ რომ აქ მრავლობით ადამიანებს ეხებოდათ. მართლა სამარცხვინო ადამიანი თან იმაზე ლაპარაკობს, რომ თითქოს წინას არ გამონათებს, რომ ეგ მუხლი არ ახსენა და არავინ. სამარცხვინოები არიან და სამარცხვინოდ ჩაიწერებიან ისტორიაში. სამართალდამცველების გადასაწყვეტი რა მუხლი მიუყენეს და თუ რამე გამოიკვეთება, შეიძლება მე სხვა მუხზე გადაკვალიფიცირდა ამის სპეციალისტები, მე და თქვენ არა ვართ ამის გადამწყვეტები, მე და თქვენ არა ვართ, მაგრამ იქ რო იქ შემთხვევით გადარჩა რამდენიმე ადამიანის სიკვდილს, ეს არის ნათელი და ეს ყველამ დავინახე და მართლა არავინ არ იცის მისი დამთავრდა. ის რომ განზრახ მძიმე დაზიანება არ ყოფილა, მძიმე დაზიანება არ ყოფილა, იყო ნაკლებად მძიმე დაზიანება, რატომ არის ეს შეღავათი ვინმესთვის, მე ეს არ მესმის უბრალოდ, ნაკლებად დაზიანება საკუთარი კოლეგის, არ ვიცი ეს რამდენად ნორმალური. შემთხვევით მოხდა, რომ ადამიანის სიკვდილს გადარჩა და არავინ არ იცის ესეთ დროს რა მოხდება და როგორ მოხდება და ეხლა მათ რო გაცინება გადაწყვეტეს და პერფორმანსი გადაწყვეტეს, ბოდიში მომითხოვია რა, ესე მარტივად საქმე არ არის და ეს არის მათი ნამდვილი სახე. ხა ჩვენ ზოგჯერ ხუმრობთ და რაღაც კონსები და რაღაცებს ვამბობთ, მაგრამ ეგ არის ძალიან სერიოზული დანაშაული და ძალიან სერიოზული სახე ამ მოძრაობის, რომელსაც ადამიანის სიცოცხლე და მის უფლებები ფეხებზე კიდა და კიდია დღესაც. აი რასაც ქუჩაში ხურებდნენ ადამიანებს, იგივეს გაკეთება გადაწყვეტა სავარაუდოდ იმ ორმა ადამიანმა, თუ ისინი იყვნენ და მე ვერ წარმომედგინე სხვა ვინც უნდა ყოფილიყო. არც უარყო სხვათაშორის ისე რა, რბილად მიუვარ მოვარ, მაგრამ არ უარყოფენ, იმიტომ რომ რა ვიცი, რა უნდა უარყონ, აბა ვინ დაასხა. ბატონ სოზარ, მინდა გკითხოთ გიგა ბოკერიას საქმეზე, რომელიც არის პროკურატურაში დაბარებული და რომელიც სასამართლოში მისცემს ჩვენებას. თქვენი პოლიტიკური ოპონენტები ამბობენ, რომ ეს არის პოლიტიკური ანგარიშწორება ოპოზიციის ლიდერის წინააღმდეგ და მათ აქვთ გარკვეული არგუმენტი, რომელსაც ალბათ ძალიან ბევრი იზიარებს და ყოველ შემთხვევაში კითხვის ნიშნებს აჩენს. აი პირადად ჩემთვისაც ეს საქმე 5 წელიათ არუზია შემოკრდებული. რაღა მაინდა მაინც დღეს გაცოცხლდა, ასე ვთქვათ, ეს საქმე და დღეს განახლდა. ამდენი წლის განმავლობაში პროკურატურას არ ჰქონდა არანაირი შეკითხვა გიგა ბოკერიასთან და ახლა გაჩნდა ეს შეკითხვები? ცოტას გადავხო, პირველ რიგში ის, რომ სასამართლოში მისცემს ჩვენებას, ეს არის სწორედ იმის დამსახურება, რაც ჩვენ 5 წლის წინ მიეცა ბატონო სოზარ. დემოკრატიულად სისხლის სამართლის საპროცესო კანონმდებლობა, თორემ მსგავსი შანსი არ ექნებოდა. ნამდვილად არა, მაგრამ ამ წუთში კონკრეტული პასუხი რატომ ამდენი ხნის განმავლობაში გაიწელა, მაგრამ როდესაც ადამიანი არ არის წინასწარ პატიმრობაში, მაშინ გამოძიება არ არის შეზღუდული ვადებით და ეს გამოძიება გრძელდება ისე, როგორც თქვათ, ამას საქმის მასალები იძლევა ამის შესაძლებლობას. ვინდეს, რომ მისი პოლიტიკური დევნა ქონოდა გადაწყვეტილი, ეს გაცილებით ადრე მოხდებოდა და გაცილებით ადრე დაიწყებოდა ეს დევნა, მაგრამ ცხადია, რომ აქ არის არალაპარაკი პოლიტიკური დევნა, ზარმე ჩვეულებრივ სისხლის სამართლის საქმეზე, რომელზეც ამ შემთხვევაში ვადებში შეზღუდვა გამოძიებას არ ქონდა და ეს გამოძიება მიხვებოდა ისე, როგორც მას მიაჩნდა სწორად და საჭირო და როგორ შესაძლებლობასაც საქმის მასალები იძლევა. ანუ თქვენ საეჭვო საქმე არაფერს ვერ ხედავთ? საერთო ნამდვილად არაფერი აქ არ არის, ისევე როგორც ხათაშორის რამდენიმე ეთერში იყო, თუ აი ეს ოპონენტები ამბობდნენ, რომ აი ზუსტად ახლა გააქტიურდა გიგა ბოკერიას საქმე, ზუსტად ახლა გააქტიურდა რაგვარია ნიკა ნორმელია საქმე, აბსოლუტურად არასწორია ესეც, იმიტომ რომ ნიკა ნორმელია საქმე კი არ გააქტიურდა. ამის განმავლობაში მიმართ გიჩნდებათ შეკითხვები, რომ რაღაცნაირად ეს საქმეები იმდენად ნელა მიდიოდა, ნელა იძიებდნენ და მაშინ, როდესაც მართლა შეიძლება რომ ეჭვი შეიტანოს ადამიანმა, სწორედ მაშინ ხდება რაღაც კვანძის გახსნა, ხო?
Карболцилат, албат арсебопс ეს შეკითხვები და ლეგიტიმურია, ხო? ხო და როცა საქმეებს მომობთ, ანუ გულისხმობთ მრავლობის, ხო და სწორედ ნიკა ნორმელია საქმეზე ულაპარაკობდი. გამოძება მიდიოდა და სასამართლომ საბოლოოდ დაადგინა რომ ჯარიმით მოხდა მისი ანუ განაჩენი იყო ჯარიმა და არა რამე სხვა რაც შეიძლება ძალიან ბევრ ჩვენს მომხრეს არ მოსწონებოდა, ხო? ამ შემთხვევაში თქვათ იგივე სასამართლომ გააკეთა ეს, რომელსაც ასე აკრიტიკებენ ჩვენი ოპონენტები. სხვათაშორის არც მე მიხცევია ყურადღება, მე ისიც არ ვიცი რა ქონდა მოთხოვნილი პროკურატურას, მოთხოვნილი ქონდა პატიმრობა და არ დააკმაყოფილა სასამართლომ, თუ მოთხოვნილი ქონდა ჯარიმა და სასამართლომ დააკმაყოფილა, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არის მე ვფიქრობ ყველაზე მსუბუქი სასჯელი ასეთ დანაშაულზე, რაც შეიძლება და სასამართლოს გამოეტანა. რაც შეეხება გიგი უულავას ინციდენტს, თქვენ ალბათ ნახეთ ხო ეს ინციდენტი, როდესაც აეროპორტში მოხდა ჩხუბი და გიგი უულავა არის ბრალდებული ამ საქმეზე. თქვენ გიგი უულავას რასაც უყურებდი ის რომ ძიუდოისტიცემა გიგი უულავა. როცა უყურებდი გიგი უულავას ინტერვიუებს, ის ლაპარაკობდა ლამის როგორც სუპერმენი და ახლა გამოვიდა ადამიანი და თქვა რომ თავი გაუტეხეს და ასე შემდეგ და გიგი უულავა არ ამბობდა რომ მას რამე დაზიანება აქვს და მას ვინმე მსცემა, ნუ ლაპარაკობდა იქ ინციდენტზე, რომელშიც ის ძალიან ვაჟკაცურად მოიქცა თურმე. მოხდა ინციდენტი, რასაც გამოძიება დაადგენს და დარწმუნებული ვარ, რადგანაც ეს მოხდა აეროპორტის ტერიტორიაზე, იქ იქნება გარკვეული კამერები, რომელთა ჩანაწერებიც გამოქვეყნდება. კარგი, გადავიდეთ შემდეგ საკითხზე, არის ეს დღევანდელი შეხვედრა, მესამე რაუნდი. საკმაოდ მკვეთრი განცხადებები გაკეთდა თქვენი კოლეგების მხრიდან, რომ მრავალმანდატიანი მაჟორიტარული სისტემა, რაც იყო დიპლომატების მხრიდან შეთავაზებული, ფაქტიურად აქ ვერ განხორციელდება. თქვენ რა შეგიძლიათ ამასთან დაკავშირებით გვითხრათ? პირველი, წინა შეხვედრებზე, როდესაც კაფიოდ ითქვა შიგნით და ეს ჩვენი გუნდის წევრებმა როცა გარეთ გამოვიდნენ კაფიოდ თქვეს, იყო რომ გერმანული მოდელი არ შეესაბამება კონსტიტუციას, თუმცა ჩვენი ოპონენტები აგრძელებდნენ ას ლაპარაკს, რომ გერმანული SM კაფიოდ იქ არ თქმულა და გრძელდება თითქოს გერმანულ მოდელზე ლაპარაკი, რაც იყო ტყუილი. დღეს ჩვენმა ჩვენი გუნდის წევრებმა ასე კაფიოდ თქვეს, რომ მრავალმანდატიან ნიოლქები ეს მიუღებელია საქართველოს რეალობისთვის და ამ მოდელის განხილვა ამ სახით როგორც არის არ გაგრძელდება და ვერ გაგრძელდება. ჩვენი ოპონენტები ისევ საწინააღმდეგოს ლაპარაკობენ, თითქოს რაღაცა კედელთან მიგვიმწყდეს და იზოლებული ვართ ამ მოდელზე ვიმსჯელოთ. ჩვენ ვამბობთ ერთ რამეს, თუ კი შემოთავაზებული იქნება რამე უკეთესი მოდელი ვიდრე არის დღეს, მაშინ ჩვენ მზად ვართ გამოვიყენოთ. პირადად მე ამბობს ხელისუფლება უარს და რამე ახალს ელოდება თუ გაგრძელდება ამაზე ჩელობა. მანდატიან მოდელზე იმ ფორმით როგორც არის შემოთავაზებული, რა თქმა უნდა ჩვენ ვამბობთ უარს, მაგრამ თუ კი მოხდება მისი მოდიფიცირება გარკვეულწილად, განხილვა ყველაფრის შეიძლება. უბრალოდ წინა შეხვედრაზე ერთადერთი რაც ითქვა მრავალმანდატიან ოლქებთან დაკავშირებით ჩვენი მხრიდან იყო, რომ დიახ, ეს კონსტიტუცია შეესაბამება, ოღონდ კონსტიტუცია შეესაბამება არნიშნავს, რომ კარგია ჩვენი რეალობისთვის. მე პირადად თუ მკითხავთ, კარგი ჩვენი რეალობისთვის არის ის სისტემა, რომლითაც დღეს ვართ და ამას ვამბობდი ყოველთვის. მაშინაც როცა მივიღეთ შესწორება კონსტიტუციაში 24 წელს პროპორციულზე გადასვლასთან დაკავშირებით და მაშინაც, როდესაც თქვით, რომ უკვე 20-ში მზად ვიყავით, 20-ში მზად ვიყავით პროპორციულ სისტემაში. ანუ თქვენ ამ წინადადებას, რაც დრაზე საუბარიც დაიწყოთ მეორე რაუნდზე, ელოდებით ახალი მოდიფიკაციით და ამაზე შეჯერდებით და ამაზე გაგრძელდება საუბარი შემდეგ შეხვედრაზე, სწორად გავიგე? იმ მოდიფიკაციაზე, რაზეც დღეს იყო ლაპარაკი, საუბარი შეიძლება გაგრძელდეს, არ ვიცი თუ კი ჩვენი ოპონენტების სურვილი ეს იქნება, მაგრამ წინასწარი პასუხი მკარი კაფიო უარი და ეს არ შეიცვლება. მინდა გითხოთ, ეს კაფიო ჩვენმა თანაგუნდელებმა როცა გამოვიდნენ გარეთ, და მოდიფიკაცია შეიძლება იყოს რაღაცნაირი. მინდა გითხოთ იმ წინადადებაზე, რომელიც მაჟორიტარებთან შეთანხმდა, ეგრეთ წოდებულ ამბოხებულებთან, ხო, როგორც მათ უწოდებენ, და ეს გაახმოვანა მამუკა დინარაძემ, რომ გარკვეულად მათ თავაზობენ წინადადებას, რომელიც ითხოვს საკონსტიტუციო ცვლილებებს. თქვენ რას ფიქრობთ ამ წინადადებაზე? წინადადება ზოგადად მართლა არის გუნდში აზრთა სხვადასხვაობა და ჩვენი გუნდისთვის ეს ყოველთვის იყო დამახასიათებელი და ხშირად ძალიან მწვავე. თუმცა თქვენს ოპონენტებს და იგივე თქვენი გუნდიდან წასულებს ამ ამბოხის ნაკლებად სჯერათ და გარკვეულწილად ფიქრობენ, რომ ეს არის ინსპირირებული თვითონ უმრავლესობის მიერ. თუმცა ჩვენს ოპონენტებს, როდესაც გუნდში სხვა თემებზე იყო არანაკლებ მწვავე კამათი, მათ
Ardarchenyat, Stabeti Lebaro, Esragatsa, Shamugde Buli, Hosaidan Ratsan Sadme, Dagimil Gavsenev, Isodaiso, Rodesat, Undi, Lamskachuis, Teman de Mudezio, Samedicino, Miznis, Marihuanis, Cultivat System. Sadats, im opponente bisumralos, uprto, Chengan Sasul, Chen Imtana Gundelps, from Lev Chengan Saud, and was Nazi Lucher, that Alem Quetrat cars, Nazilian Budaru, Sinigaulan, Muralos Obidan. Tu es mochtebota tuat. Ziguriar tuhares da chugoshuli meorem tuhares. Pirobita chugule tuat vo dava sakhlo tuho esori adamen. Asero mat mashin arukuila tes azistas ko adas ko bada. Tes ratom gaukuila. Aik chem tis ari absoluturat gaukebari. Gaukuila timitom rom esiko partis tamjdomaris dapireba. Gatsemuli, რომელსაც ყველა ეთანხმებოდა ფაქტობრივად საჯაროდ გამოსვლებში ყოველ შემთხვევაში და შემდეგ უცებ მოხდა მისი შეცვლა. Ალბათ იმ საჯარო გამოსვლების მიღმა რა აკამათები იყო შიგნით გუნდში ეს მათ ძალიან კარგად უნდა ახსოვდეთ, ძალიან კარგად უნდა იცოდნენ და მეც ვიყავი ერთ-ერთი იმ ადამიანთა შორის, რომლებიც არ მხოლოდ გუნდში შიგნით, არამედ ღიად საჯაროდ ყველა ტელე ეთერში ვამბობდი, რომ კი ბატონო, გუნდმა გადაწყვიტა ბემორჩილები, მაგრამ არ მომწონს და ნამდვილად არ მიმაჩნია Proportionally, სრულად პროპორციული არის უფრო დემოკრატიული, ვიდრე ვთქვათ სრულად მაჟორიტარული. Პირიქით ვფიქრობ, რომ სრულად მაჟორიტარული არის ყველაზე დემოკრატიული სისტემა, მაგრამ როდესაც დემოკრატიულობაზე ვლაპარაკობთ და როცა სამართლიანობაზე ვლაპარაკობთ, მაშინ ბევრი რამ ბევრი რამე უნდა დავწუნოთ. ხო დემოკრატიული არის ნებისმიერი სისტემა, რაც კი თქვათ დასავლეთის ქვეყნებში არის, მაგრამ ერთმანეთისგან ყველა განსხვავდება. Ჩვენ უნდა ვთქვათ, რომელია ჩვენი ქვეყნისთვის ყველაზე შესაბამისი და ყველაზე შესაბამისად მე მგონია აი სისტემა, რომელიც ნიშნავს ნახევარი მაჟორიტარული, ნახევარი პროპორციული. Თუმცა ამ სისტემის ფარგლებში ყოველთვის შეიძლება გარკვეული მოდიფიკაცია გავაკეთოთ, ვთქვათ, იყოს ეს 50-100-ზე როგორც ერთხელ უკვე ჩაწერილი იყო კონსტიტუციაში, თუ იყოს რომ ყველა მუნიციპალიტეტს თავისი მაჟორიტარი ჰყავდეს და არ იყოს ეს დამოკიდებული ხმების რაოდენობაზე, რომელიც მე უფრო სწორად მიმაჩნია საქართველოს ისტორიული გამოცდილების ქვეყნის. Აი თქვენ რას ფიქრობთ ამ ინიციატივაზე, რომ კონსტიტუციაში ჩადონ მექანიზმი, რომ 2024 წლამდე არჩევნები მათ შორის ვადამდელიც ჩატარდეს მხოლოდ შერეული სისტემით. Დიახ, ქვეყნის სტაბილურობისათვის ფიქრობ, რა ეს ნორმალურია, თუმცა მე უფრო შორს წავედოდი და მე შიგნით გუნდის წევრებისთვის შეთავაზებული ვაქვს, რომ დავეთანხმები ამ შემთხვევაში ვთქვათ დიმიტრი ხუნდაძე კი არა, მე მგონი ეს თქვა რა გვარია იქ ჩვენგან გუნდიდან წასული ექიმი აკაკი ზოიცე. ზოი ბატონმა აკაკებ რო ჩავატაროთ რეფერენდუმი ან პლებისციტი, მე მიმაჩნია რომ ძალიან სწორი წინადადება თქვა და კარგი იქნება ამ გზით თუ ძალა. Მართლა ხალხი ეთქოდა ხალხი რაცაც ის ჩავდა საკონსტიტუციო ცვლილება. გერმანულ მოდელზე მხოლოდ მხოლოდ იმ არგუმენტით ამბობს ხელისუფლება უარს, რომ საკონსტიტუციო ცვლილების განხორციელება ამ ეტაპზე არის შეუძლებელი. მაშინ რატომ ხდება ამ შემთხვევაში შესაძლებელი საკონსტიტუციო ცვლილების განხორციელება და რის იმედზეა საერთოდ უმრავლესობა? ძალიან მარტივია, აქ ყველაფერი დადის არითმეტიკამდე. საკონსტიტუციო ცვლილების შესაძლებლობა არის, იმიტომ რომ ჩვენი გუნდის წევრების მნიშვნელოვანი ნაწილი მას მხარს არ უჭერს. Და ამიტომ შეუძლებელია. Ამ შემთხვევაში რა მოხდება? Ამ შემთხვევაში ბუნებრივია ვერ გავა ეს საკითხი, თუ ჩვენ არ გვექნება ოპოზიციის მხარდაჭერა. Თუ ოპოზიცია წამოგყვება, მაშინ ჩვენ შეგვიძლია ბევრ რამეზე მოვილაპარაკოთ და მასთან სამყაროში. რამდენად მიგაჩნიათ, რომ რამდენად შესაძლებლად მიგაჩნიათ, რომ აი ამ პოლიტიკურ ვითარებაში, რაც ახლა არის ქვეყანაში შექმნილი, ოპოზიცია შეიძლება აი ამ წინადადებაზე წამოიყვანოთ და თქვენ მიიღოთ საკონსტიტუციო ცვლილება? ისინი ქიმიური შეტევებით და ადამიანების კვლობის განზრახვებით იქნებიან დაკავებული, ბუნებრივია მათთან ლაპარაკს მაინც აზრი არ აქვს, მაგრამ მიუხედავად ამისა ხედავთ, რომ დიალოგი გრძელდება თუნდაც დღევანდელ ფორმატში, რაც იყო ელჩების სტანდარტებით. ასე რომ ჩვენ წინადადება მაგიდაზე დევს, თუ ისინი წამოვლენ, შესაბამისად აზრი აქვს განხილოს. Თუ არ წამოვლენ, არ მოხდება განხილვა და დამთავრდება. ოცდაოთში ჩატარდება არჩევნები ისე როგორც არის და ისევ მე რა ვიცი, მართლა ძალიან მომწონს და არაერთხელ გუნდის შიგნით ყოველ შეკრებაზე ვამბობ, რა მართლა კარგი იქნება, თუ დავაყენებთ პლებისციტზე ან რეფერენდუმზე საკითხს. რეფერენდუმზე მესმის, რომ იურისტების ნაწილი ამბობს, რომ ტერიტორიული მთლიანობის ადგენამდე არ შეიძლება, თუმცა სწორედ ტერიტორიული მთლიანობის ადგენამდე ჩატარდა ეს რეფერენდუმი, რომლის ძალითაც
25 პარლამენტი არის რიცხვი შემცირდა 150-მდე. მაგრამ ნუ იქნება რეფერენდუმი, ჩავატაროთ პლებისციტი და ავიღოთ ვალდებულება, რომ ხალხი რასაც გადაწყვეტს, ყველა იმას დავემორჩილებთ. შეიძლება 24-ის კონსტიტუციაც იქნება შეცვლილი ამის მიხედვით. Შემდეგ თემაზე რომ ვისაუბროთ, ეს არის 14 მოსამართლის დანიშნა. 12 დეკემბერს ჩატარდა მაინც ეს კენჭისყრა ამ ინციდენტების მიუხედავად. თქვენ მოისმინეთ, თქვენმა გუნდმა ძალიან მკვეთრი შეფასებები ჩვენი დასავლელი პარტნიორებისგან. თქვენი რეაქციები მაინტერესებს. რა თქმა უნდა, ალბათ ელოდით ხომ ასეთ შეფასებებს ამ ფონზე. პირველი მაინტერესებს, თქვენთვის თუ არიან აი ეს 14 კანდიდატიდან ერთი მაინც თუ არის ისეთი, რომელიც თქვენთვის პირადად არის მიუღებელი. Ну, минимум 3 მაინც უნდა იყოს. დავიწყოთ პირველი ნაწილით, ხო, ველოდი თუ არა, მე პირადად ნახლავ ნამკაფიოდეთ, ყირა არ ველოდი ნამდვილად, იმიტომ რომ უბრალოდ წარმოუდგენელი იყო ეს შეფასებები, რაც გაკეთდა. იმიტომ რომ როდესაც მიდიოდა განხილვაზე შიდა საუბრებში, კარგად ვიცოდით მათი პოზიცია, მაგრამ მათი პოზიცია ემყარებოდა მაინც უფრო ძირითადად საზოგადოებრივი აზრის გავლენას, აქ არასამთავრობოები გულისხმობა, ოპოზიცია და როდესაც კითხვა მიდიოდა აი კონკრეტულად რომელი მოსამართლის რომელი გადაწყვეტილება არის თქვენთვის მიუღებელი, ну თქვა ბოლო 7 წლის განმავლობაში, ხო? პრაქტიკულად ვერ ასახელებდნენ ვერც ერთ ასეთ გადაწყვეტილებას, თუმცა ხა ჩვენთვის რო გეკითხათ, შეიძლება ბევრი ასეთი გადაწყვეტილება იყოს მიუღებელი, როდესაც მიგვაჩნდა რომ კონკრეტული ადამიანი კონკრეტული თანამდებობის პირი, თქვა ძველი ხელისუფლების ან სხვა ტიპის დამნაშავე დანაშაულ შეჭმიტანილი, მიგვაჩნდა რომ იყო ბრალდებული, მიგვაჩნდა რომ პროკურატურას ჰქონდა საკმარისი მტკიცებულებები, მაგრამ ისინი გამართლდნენ ან სასჯელის რაღაც მინიმალური ოდენობით მიესაჯათ, რაც ასევე არ მიგვაჩნდა სწორად, ხო? ან ასეთების დასახელება ჩვენ შეგვეძლო, რა თქმა უნდა. აქვე ბარემ იმასაც ვიტყვი, რომ მსგავს გადაწყვეტლებას ვერც ერთი მოსამართლე ვერ გაბედავდა და ვერ მიიღებდა წინა ხელისუფლების პერიოდში. ამიტომ არ ველოდით, მაგრამ სამწუხაროდ გააკეთეს ბათეს განცხადებები, რაც მე ვფიქრობ, რომ არისო სწორი, არისო კორექტული და არ ასახავს იმ სულისკვეთებას, რაც სინამდვილეში ხდება დღეს საქართველოს სასამართლოში. საქართველოს სასამართლოს დღეს ნდობის რეიტინგი აქვს გაცილებით მაღალი ვიდრე ძალიან ბევრ ევროპულ ქვეყანას და მათ შორის ძველი დემოკრატიის ქვეყნებსაც და საქართველოს სასამართლოში რო საქმე მართლა გაუმჯობესებულია და მკვეთრად, ამაზე ყველაზე კარგად მეტყოლებს სტატისტიკა. თქვა, წელიწადში 400 საქმე მიდიოდა სტრასბურგში, 100 ჩამოსვლა. ბატონო, ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორი გეუბნებათ ამას, რომ დაამთავრებინეთ რა და ეს რიცხვი ნაკლებია, ვიდრე არის ჩვენი მოცულობის, ჩვენი რაოდენობის მოსახლეობის მქონე ძალიან ბევრ ევროპულ ქვეყანაში. ისევე როგორც სტრასბურგის სამართლოში გამართლებელი განაჩენების რაოდენობა სახელმწიფო სადაც იგებს, ადასტურებს იგებს. სტრატეგიული პარტნიორი ხო, რა ვიცი, თუ კითხვა და მე მგონი მივხვდი რასაც ამბობთ, თუ გააგრძელებთ. შეერთებული შტატების საელჩოს განცხადება ძალიან მკვეთრი და უარყოფითი. უბრალოდ იგივეს ვიტყვი, რაც წეღამ თქვი, რომ არ გიზიარებ, არ მიმაჩნია სწორად და გაოცებული ვარ ასეთი შეფასებით. აი, უბრალოდ გაოცებული ვარ, იმიტომ რომ ეს არასახავს იმ რეალობას, რაც დღეს საქართველოს სასამართლოებში ხდება. ძალიან სამწუხაროა, როცა ასეთი განცხადებები კეთდება, რაც ჩემი აზრით არ არის დახალ. ამ 14 კანდიდატს შორის იყვნენ ისეთი კანდიდატები, ვისაც თქვენ პირადად ხმას არ მიცემდით უბრალოდ. რა თქმა უნდა. და მაინც არ იზიარებთ ამერიკის საელჩოს განცხადებას? არავითარ შემთხვევაში არ ვიზიარებ. სწორედ იმიტომ არის ძლიერი სასამართლო დროს, რომ სასამართლო არის გამიჯნული პოლიტიკური პროცესისგან. არის ადამიანები, რომლებიც შეიძლება არ მომწონდეს, მაგრამ ისევ და ისევ მე დღეს ვერ დავასახელებ ვერც ერთ საქმეს, თუ რის გამო არ უნდა მივცემ მათ ხმა. არის ძველი საქმეები, რომლებიც მე სახალხო განცხადებები. ანუ ეს ყოფილი საქმეები უნდა დაივიწყოს საზოგადოებამ თქვენ ამაზე. რაღაცა უნდა ავირჩიოთ, იცით, როგორ არის, ყველა გვეუბნებოდა, ყველა არასამთავრობო ორგანიზაცია და ყველა საელჩო სხვათაშორის, ამერიკის საელჩოც, ევროკავშირის, ყველა, რომ ხელი არ ახლოთ მოსამართლეებს. თვით სამწლიან საგამოცდო ვადაზე გვეუბნებოდნენ, გამოსასწრებელ ვადაზე გვეუბნებოდნენ, რომ გამოსასწრებელი ვადა არ გინდათ. პირდაპირ დანიშნეთ ეს ადამიანები მოსამართლეები და დღეს გვეუბნებიან, რომ აი არ უნდა დავნიშნოთ და ყოველგვარ დასაბუთების გარეშე. ეს არის გაუგებარი ჩემთვის მიდგომა და ან გასაგები, მაგრამ არ მინდა ახლა ამ თემის ღრმად გაშლა აქ და მეორე, როდესაც ვლაპარაკობთ თქვათ იმ ძველ საქმეებზე, გადავხედე სხვათაშორის მე ამ გვარებთან დაკავშირებით ჩემს მოხსენებებს. რამდენიმე ადამიანი არის მოხსენებული გარკვეულ სხვადასხვა
კონტექსტში, მაგრამ ამ კონტექსტში თქვა რამე ისეთი რომ კონკრეტული დანაშაული კონდეთ ესეთი არ არის, უბრალოდ მიმაჩნდა რომ იმ შემთხვევაში სხვანაირი გადაწყვეტილების მიღება იყო სწორი და ეს მე ასახული მაქვს ჩემს მოხსენებებში. ოღონდ აქვე ვიტყვი რომ ამ შემთხვევაში ლაპარაკი არის რამდენიმე შემთხვევაში დიდი პალატის გადაწყვეტილებებზე, რომ ამ დიდი პალატის თავმჯდომარე იყო ბატონი კუბლაშვილი და ბატონი კუბლაშვილი და მისი მოადგილე ბატონი მეიშვილი დღეს ზრდიან ახალგაზრდებს იმ უნივერსიტეტში, რომელშიც მე მგონი თქვენი წეგანდელი სტუმარი სასწავლის და კოლეგები არიან და არნაკლებ ძიმე არის, როდესაც ასეთ ადამიანებს ჩააბარებ განათლების სისტემაში. მინდა გკითხოთ და ისევ და ისევ რა მაინც ისე რო არ დარჩეს. ეს ერთი არის ჩემი სუბიექტური დამოკიდებულება გარკვეული გადაწყვეტილების მიმართ წარსულში და რო ვიხემძღვანილო ამ გადაწყვეტილებით, ვთქვათ, არ ვიქნებოდი სწორი. და მართლა არ ვიცი პარლამენტში რო ყოფილიყავი რას ვიზამდი, შეიძლება სწორედაც რომ იმეცახმა, რატომ? იმიტომ რომ დღეს ევროპის სასამართლოში წასული საქმეები ისევ და ისევ ადასტურებს, რომ საქართველოში დღეს არის გამართული სასამართლო სისტემა და ამას ადასტურებს იგივე მსოფლიო ბანკის მიერ ჩატარებული ძალიან სერიოზული კვლევებიც. ბატონ სოზარ, ბოლო თვის მთავარი თემა ვაჟა გაფრინდაშვილის საკითხი. გაჭიანურდა მისი გათავისუფლება, გასაგებია რომ ყველა რგოლი არის ჩართული და აი დღეს აქციაც გამართა საკმაოდ მასშტაბური, ხო? ამ პრობლემას თავისთავად ძალიან ცუდ ფონს უქმნის ქართული ოცნების ცალკეული წარმომადგენლების განცხადება, რომელსაც ისინი საჯარო სივრცეში აკეთებენ. ხომ არ უქმნის თქვენს გუნდს უხერხულობას ასეთი განცხადებები? საკრებულოს წევრის განცხადებაზე მაქვს საუბარი. განცხადება, რამდენჯერ მე გავაკეთე ამაზე კომენტარი. აი მართლა არ ჯდება არანაირ ლოგიკაში ესეთი განცხადებები და თუ ვინმე საზიანებს ეს განცხადებები, პირველ რიგში აზიანებს ქართულ ოცნებას, ნუ აღარ ლაპარაკობ იმაში, რომ ეს არ ჯდება უბრალოდ ადამიანურობის ჩარჩოებში და ლოგიკაში. თუ ვინმე საზიანებს ეს არის ქართული ოცნება. რა ვიცი, დადებით სამაში ვერაფერს ვერ დაენახავ თუ არა ერთს, რომ რა ჩვენი ოპონენტები რასაც ამბობენ იმის საწინააღმდეგოს, რომ თითქოს აი ვიღაცებს ვალაპარაკებთ პირიქით, აი სწორედ აქ ჩანს, რომ გამოჩნდებიან ადამიანები, რომლებიც ყოველგვარი პარტიული ლოგიკის მიღმა და ლოგიკის საწინააღმდეგოდ შეიძლება აკეთებდნენ გარკვეულ განცხადებებს, თუმცა ძალიან მტკივნეულია, როცა ამას აკეთებს არა უბრალოდ რიგითი პარტიის წევრი, არამედ თბილისის საკრებულოს წევრი და რაღაც კომიტეტის თავმჯდომარის ყოფილი. აი თუ არსებობს რამე ახალი ინფორმაცია ამ საქმესთან დაკავშირებით, რომ თუ შეგიძლიათ ოჯახს რაიმე უთხრათ? სამწუხაროდ ასეთი ინფორმაცია არ მაქვს. მართლა ყველაფერი კეთდება, რაც კი შესაძლებელია იმ პირობებში, რაც ჩვენ გვაქვს. თუმცა თქვენი ოპონენტები ამბობენ, რომ ყველა ბერკეც მაინც არ იყენებს ხელისუფლება. ყველა ბერკეტი ჩვენი ოპონენტების იქნებოდა, რა ეს რომ მათ პერიოდში მომხდარიყო, ისინი გახდებოდნენ ამ თემის მედროშეები და იმდენს იყვირებდნენ, რომ გადაასწრებდნენ ყველა სხვას ამ თემაზე ლაპარაკში, სამიგერო ჩაკეტავდნენ ყველა გზას მოლაპარაკებების და ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს ასე არ გავაკეთოთ და ვიტოვებთ იმეც, რომ სწორედ მოლაპარაკებები არის ის ერთადერთი გზა, საერთაშორისო ზეწოლის გაძლიერებასთან ერთად, რომ ვაჟა გაფრინდაშვილი დაბრუნდეს ოჯახში. თუმცა მე გავეხსენებ სხვა შემთხვევებსაც ნაციონალური მოძრაობის პერიოდში, როდესაც იყო მსგავსი პატიმრობები და იყო არაერთი, ისინი ამაზე ხმას არიღებდნენ და რამდენიმე ადამიანის გათავისუფლებას, როგორც სოხუმიდან, ისე ცხენვალიდან, მე მივაღწე როგორც ახალხო დამცველმა და მივაღწე ადამიანის უფლებად და ევროსაბჭოს ადამიანის უფლებათა კომისრის ბატონი თომას ამარბერგის დახმარებით. მამასახლისი იყო მაგალითად ასეთი ადამიანი, რომელიც იყო ძალიან მძიმე დაავადყოფი, დაჭრილი, იჯდა სოხუმის ციხეში, დრანდის იზოლატორში თუ არ ვცდები. ჩემი პირადი კონტაქტებით იქაური დეფაქტო პარლამენტის წევრებთან და ცეთოლ ჯვართან ვახერხებდი, რომ წამლები გამეგზავნა და ამ წამლებს ხათაშორის ქართული აფთიაქები უგზავნიდნენ, ისე რომ სახელმწიფო საერთოდ არ ერეოდა და არც აინტერესებდათ იმ ადამიანის მდგომარეობა და ბოლოს ბატონი თომას ამარბერგის მეშვეობით შეუძლეთ, რომ ეს ადამიანი გაგვესახ თავისუფლებინა ბატონი მამასახლისი და საერთოდ არ ახსენებდნენ. აი არც დარწმუნებული ვარ, ეს ტელევიზორში ლაპარაკობ და ჩვენი მოქალაქეების აბსოლუტურ უმრავლესობას არ გააახსენდება ამ ადამიანის
Պատիմ ռոբա, նում կաղոշտ պաշի իսրում մասսե մաշինդել խելիսուպրեպաս ռամ էտ կատա դղես, կանց խովուլի արի միտարի բայմիտիրով, ոյլ ասետ սակմես էկցևա մակսիմալորի կուրատվել։ Սալիան դիտի մատլոբաստոմ ռոբիստույս դավիտ ոտի մետիրում վաժայքիմի Սալիան մալ է գատավի սուպտեպա պատիմ ռոբիտան դա իսալիան մալ է դավուբրունդեպա ոջախ սոզեր սուպարի խոմ չյենի ստումարի մեզ ուստա թեպիտ ուրիտ գեմ շտեղ ոտիտնեխանդես։